საბურთალოს რაიონის ნაწილს დღეს 12 საათიდან გაზმომარაგება შეუწყდება. ყაზტრანსგაზის ინფორმაციით, გაზმომარაგების შეწყვეტის მიზეზი არეაბილიტაციო სამუშაოებია. როგორც კომპანიაში აცხადებენ, გაზმომარაგება დროებით შეწყდება შევარდნაძის, ასათიანის, ზაქარიაძის ქუჩებზე, საბურთალოს ქუჩის 57-67 ყაზბეგის გამზირის, მე-18, მე-20 და ვაჟა-ფშაველას გამზირის 27 და 39 კორპუს, ასევე ჩიხის მე-3 და მე-5 ნუცუბიძის მე-2 და 59 კორპუსების ჩათვლით, დელისის, ზემო ვეძისის, მეგრელაძის ქუჩების კერძო სექტორს. გაზის მიწოდება აღდგება ეტაპობრივად 9 ივლისს 9 საათიდან.